თანამედროვე მსოფლიოს ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად საავტორო უფლებების დაცვა მაინც რჩება. მიუხედავად იმისა, რომ სტატისტიკა კლებად ნიშნულს ინარჩუნებს, ინტერნეტის არსებობის პირობებში ავტორთა უფლებების დაცვა მაინც რთულდება. საქართველოში ავტორთა უფლებათა დარღვევა ყველაზე ხშირად მუსიკის მიმართულებით არის ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ სახელმწიფო ვალდებულია საავტორო უფლებების დაცვაზე იზრუნოს. ჩვენი კანონმდებლობა ევროპულ კანონმდებლობასთან ჰარმონიზებული და მოწესრიგებული არის და საქართველოში არსებობს დაცვის ყველა ის მექანიზმი, რომელიც თანამედროვე მსოფლიოში მოქმედებს. როგორ მუშაობს დღეს ეს სფერო და რა პრობლემებს აწყდებიან ავტორები, როდესაც მაგალითად მუსიკას, ფოტოს ან ნებისმიერ ინტელექტუალურ საკუთრებას უნებართვოდ იყენებენ. ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენ გიგა კობალაძე, საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის ხელმძღვანელი შემოგვიერთ და საქმიანი დილას ეთერში და სწორედ მასთან ერთად გავშლით ახლა თემას. მოგესალმები გიგა. დილა, მშვიდობის, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. მოდი დავიწყოთ. Საერთო სურათში რომ შევხედოთ, რა ხდება დღეს. Ანუ რამდენად ხშირად ხდება დარღვევები, მიუხედავად იმისა, რომ მუდმივად არის ბიზნესი საზოგადოებაც ინფორმირებული, რომ საავტორო უფლებები არის დაცული ნებისმიერი კომპოზიტორის, ტექსტის ავტორის და ასე შემდეგ. კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა. Თქვენ რეგულარულად უთმობთ ეთერს ხოლმე ამ თემას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზუსტად აი ამ პრობლემების გადაჭრის მიზანს ემსახურება. ცნობიერება არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი პრობლემა, რასაც მსოფლიოში არსებობს, არა მარტო საქართველოში. ინფორმირება ყველა იმ ხარის, ვინც ჩართულია ამ პროცესში, რომ მათ ზუსტად იცოდნენ, რა უნდა გააკეთონ, თუ იყენებენ ან თუ არიან უფლების მფლობელები იმისთვის, რომ იყოს მოწესრიგებული ეს ურთიერთობა. დარღვევები, რა თქმა უნდა, არის და ძირითადად ეს დარღვევები დაკავშირებულია სწორედ აი რაც აღნიშნეთ, უნებართო გამოყენებასთან. როდესაც ხდება გამოყენება და ხშირ შემთხვევაში ეს წინასწარ განზრახულად ხდება და გამოყენებელს აქვს ის განზრახვა, რომ რაღაცნაირად თავი აარიდოს კანონის მოთხოვნას და გაძრეს, მოდი ასე ვთქვათ, უხეშად, ან მეორე არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც უბრალოდ არიციან გამოყენებლებმა, თუ როგორ უნდა მოიქცნენ და პოსტფაქტუმ ხდება ხოლმე შემდგომში მათი ინფორმირება და მოთხოვნა უკვე ამ უფლების დაცვის. გამოყენების შემთხვევაში ძალიან მარტივ გასაგებია იმით, რომ ავხსნათ გენერალური წესი არსებობს ასეთი, რომ თუ შენ იყენებს სხვის ნებისმიერ საკუთრებას, ვალდებული ხარ, რომ ამაში ნებართვა აიღო და შეთანხმდე გამოყენების პირობებზე. მსგავსი წესი მოქმედებს, რა თქმა უნდა, საავტორო უფლებით დაცულ პროდუქციაზეც. ეს იქნება მუსიკა, ფოტო, არ ვიცი, ნებისმიერი სხვა რამ, ხო? აქედან გამომდინარე, ყველა გამოყენებელმა პირველ რიგში რაც უნდა გააკეთოს, ჩემი აზრით არის ის, რომ გამოყენების წინ აუცილებლად მოიძიოს ინფორმაცია, თუ რა კონკრეტული ნაბიჯებია გადასადგმელი იმისთვის, რომ არ დაარღვიოს უფლება და შემდგომში უფრო მეტი ზიანი არ მიიღოს, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი კანონმდებლობა და ეს ასია მთელს ცივილიზებულ სამყაროში, უნებართო გამოყენების შემთხვევაში ითვალისწინებს საკმაოდ მაღალ სანქციას, მოდი ასე ვთქვათ, ეს არის 10 მაგი ოდენობა, მინიმუმ 10 მაგი ოდენობა იმისა, რასაც გამოყენებელი კანონიერი გამოყენების შემთხვევაში გადაიხდით. ანუ 10-ჯერ უფრო მეტის გადახდა მოუწევს უკანონოდ გამოყენების შემთხვევაში, ვიდრე ის კანონიერად გადაიხდით. თუმცა, როდესაც ბიზნეს უნდა გამოყენება ნებისმიერი რესურსის, ხო, ეს მუსიკა იქნება, ფოტო თუ ასე შემდეგ, ნებისმიერი ინტელექტუალური საკუთრება. ანუ რა ბიუროკრატიას აწყდებიან ამ შემთხვევაში? ანუ რამდენად მარტივი არის ეს გზა, ვიდრე ნებართვას აიღებ? იცით, მარტივი არის, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არ მოითხოვს დიდ პროცედურას, თუმცა ჩვენ უნდა განვასხვაოთ ორი ტიპის გამოყენება. ხშირად ეშლებათ ხოლმე და მე მესმის, რომ სფერო არის სპეციფიური, აქედან გამომდინარე დეტალურად ყველა ვერ ერკვევა, თავად უფლების მფლობელებიც ხშირად ვერ ერკვევიან დეტალებში, თუმცა ძალიან მარტივად შეგვიძლია ავხსნათ, რომ არის ორი ტიპის გამოყენება ხდება. ამას ჩვენ უწოდებთ ინდივიდუალურ გამოყენებას და კოლექტიურ გამოყენებას. მე მაგალითად ორგანიზაციას, რომელსაც წარმოადგენ, არის მხოლოდ კოლექტიური გამოყენების შემთხვევაში ჩართული ამ პროცესში და გასცემს ნებართვას კოლექტიურ გამოყენებაზე. მოდით აი მარტივად რომ ავხსნათ, მაგალითად თუ ხდება ფილმის დამზადება და შემდგომში ეს ფილმი უნდა გადაიცეს რომელიმე სატელევიზიო ეთერში. ამ შემთხვევაში ფილმის დამამზადებელს აქვს ვალდებულება, რომ დაიცვას, ანუ გადაიხადოს საავტორო უფლებების საზღაური ორჯერ. ერთხელ, როდესაც ის ფილმს ამზადებს და ამ დამზადების დროს მაგალითად ფილმში გამოიყენებს მუსიკას, ის კომპოზიტორს უთანხმდება, ან მუსიკის სხვა ავტორს უთანხმდება და ამაში უხდის შეთანხმებული პირობებით საზღაურს, ხოლო შემდგომში, როდესაც ეს ფილმი გადაიცემა უკვე სხვადასხვა
სატელევიზიო არხებით ხდება სატელევიზიო არხების მიერ მისი ამ მუსიკის გამო, ამ ფილმში გამოყენებული მუსიკის გამო, ამ გადაცემისთვის გადახდა. Ანუ ერთი არის, როდესაც ინდივიდუალურად იხდის ფილმის დამამზადებელი მუსიკაში ფულს, როდესაც ამზადებს პროდუქტს და მეორე არის უკვე ვინც გადასცემს ამ პროდუქტს საჯაროდ, ამ საჯარო გადაცემისთვის იხდის უკვე ტელევიზია. Ზუსტად აი ასე მოქმედებს იმ შემთხვევაში, როდესაც ადგილი გვაქვს ორი ტიპის უფლებას, ორ გამოყენებას, ან როგორც ინდივიდუალურ, ასევე კოლექტიურ გამოყენებას. Ან კოლექტიურ გამოყენებაში ვართ ჩართული მე ჩვენ, როგორც გითხარით, ხოლო რაც შეეხება ინდივიდუალურ გამოყენებას, ინდივიდუალურ გამოყენების დროს თავად ავტორთან უნდა მოხდეს ინდივიდუალურად, ამიტომაც ქვია ინდივიდუალური გამოყენება, შეთანხმება პირობებზე. Ამ შემთხვევაში საქართველოში ხშირად უშუალოდ ავტორთან ხდება ხოლმე შეთანხმება, თუმცა მსოფლიო პრაქტიკაში უშუალოდ ავტორი ამ პროცესში არ არის ჩართული და მას ყავს თავისი წარმომადგენელი, როგორიც არიან მაგალითად მუსიკალური გამომცემლობები, ხმის ჩამწერის სტუდიები და ასე შემდეგ, მუსიკის შემთხვევაში თუ ვისაუბრებთ. Და საქართველოში უკვე არსებობს ასეთი კომპანიები, რომლებიც წარმოადგენენ ინდივიდუალურად ავტორებს მესამე პირებთან ურთიერთობაში, აწარმოებენ მოლაპარაკებებს მათი სახელით, ადგენენ ფასებს, პირობებს, გამოყენების წესებს და ასეთ შემთხვევაში უკვე ავტორს უადვილდება ის თავად არ არის ჩართული ამაში და მის წარმოადგენელი აგვარებს ამ პრობლემებს. Ასე რამდენი ხანია ბაზარზე აი ესეთი, ესე რომ ვთქვით, მაკონტროლებელი ორგანო უკვე, ანუ ორგანიზაცია არის ბაზარზე, ხო? Ანუ მე რა მაინტერესებს იცი, იგარო, როდესაც მაგალითად სატელევიზიო ჭრილში რო შევხედოთ, ხო, სიუჟეტის მომზადების დროს გამოვიყენენ ერთი კონკრეტული მომღერლის მუსიკა და ანუ ეს შემთხვევითობის პრინციპით ხდება, სადღაც გადაეყარა მუსიკა, გაჟღერდა, მე როგორც ვიცი, ასეთი კომპანიები სატელევიზიო ეთერებს, რადიო ეთერებს და სადაც მუსიკა ჟღერს, აკონტროლებენ სპეციალური კომპიუტერული პროგრამების მეშვეობით და ეს პროგრამები ძალიან ბევრია მსოფლიოში. საქართველოშიც არსებობს რამდენიმე ასეთი კომპანია, როგორც გითხარით, ისინი აკონტროლებენ. აი მარტივი სქემა რომ დავხატოთ, კომპანია, რომელსაც ყავს მაგალითად 100 მუსიკოსი დაკავშირებული და წარმოადგენს 100 მუსიკოს ინდივიდუალური გამოყენების შემთხვევაში, ის აკონტროლებს სატელევიზიო თუ რადიო ეთერს და აღმოაჩენს, რომ ამა თუ იმ გადაცემის დამზადების დროს, როდესაც დამზადდა ჩანაწერი, სანამ ის ეთერში გავიდოდა, მოხდა ამ მუსიკის გამოყენება ამ პროდუქტის დამზადების დროს. ამ შემთხვევაში ტელევიზია თუ ამ პროდუქტის დამამზადებელი შეიძლება გარე სტუდია, რომელიც პროდუქტსაც ტელევიზია იყენებს, ვალდებულია, რომ დამზადების დროს დაუკავშირდეს ავტორს, ანუ ამ შემთხვევაში ავტორის წარმომადგენელს და შეათანხმოს მასთან გამოყენების პირობები. შემდგომში უკვე თუ ეს ასე არ მოხდება, როგორც გითხარით, მათ აქვთ უფლება და სხვათაშორის ეხლა შევიდა ჩვენ კანონში ცვლილება ამაზე, რომ ჯერ 10-დღიანი გაფრთხილება მისცენ ავტორის წარმომადგენელს, აქვს უფლება, რომ ჯერ ამ 10-დღიანი გაფრთხილება მისცეს გამომყენებელს, რომ გამოასწოროს ეს დარღვევა და ანუ შეთანხდეს პირობებზე და გადაუხადოს საზღაური, ან შეიძლება საერთოდ არ გადაუხადოს საზღაური და უსასყიდლოდ მისცეს, ხო, ავტორმა ასეთი რამე შესაძლებელია. თუ ამათი დღის განმავლობაში არ იქნება ეს დარღვევა გამოსწორებული, მაშინ უკვე მას უფლება აქვს წავიდეს სასამართლოში და უკვე სასამართლოში მოქმედებს ის მექანიზმი, რაც უკვე ვახსენე, ათმა გეოდენობა იმ გადასახდელისა, რაც უნდა გადაეხადა კანონმდებლობა. ამ შემთხვევაში აი დასანქცირება, მოდი ესე დავარქვათ და არა ჯარიმა, ხო, დასანქცირება, ანუ რა გასვლიდან რა პერიოდის განმავლობაში ხდება? ანუ შესაძლებელია მაგათ ყოფილა შემთხვევები, რომ 2021 წელს გასული და დაგაჟღერებული მუსიკის გამო 2023-ში მოსულა გაფრთხილება საავტორო უფლებაზე ხანდაზმულობისა და საერთოდ არ მოქმედებს კანონით, თუმცა თუ სახელშეკრულებო ვადებით შევხედავთ, ეს არის სამწლიანი ვადა და 3 წლის განმავლობაში ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება. მე თუ 2021-ში ბიზნესის გადმოსახედიდან, მე თუ 2021-ში გამოვიყენე კონკრეტული მუსიკა და არ დავჯარიმდი, ან არ მომივიდა გაფრთხილება, ხო? ჩავთვალე, რომ ეს ამ შემთხვევაში არ არის ავტორო უფლება აქ დაცული და შემიძლია გამოყენება და რამდენჯერმე კიდე გამოვიყენე. ამ შემთხვევაში რამდენჯერმე ჯარიმდი? ხო, არა, აქ ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ლაპარაკი ერთ გამოყენებაზე, თავდაპირველ გამოყენებაზე და იმ გამოყენებიდან აითვალოს ის ათმა გეოდენობა, თუმცა მეორე მხრივ კანონის არცოდნა თუ კანონის პასუხისგებლობის არცოდნა არ ათავისუფლებს, ხო, პასუხისგებლობისგან. Ну, ეს საერთო სამართლებრივი მიდგომაა, რომ თუ ჩვენ არ ვიცით, ვარღვევთ რაღაცას და არ ვიცით, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თავისუფლდებით ასეთი პასუხისგებლობისგან. ამიტომ მე ყოველთვის პირად შეხვედრებში საჯაროთაც ვურჩევ ხოლმე ყველას, არა მარტო ტელევიზიებს, ყველას, ვინც იყენებს საავტორო უფლებით დაცულ პროდუქტს.
muzicas, fotos, nebismir, suharame, sazet, rasit intelectualul, sakut, rasit intelectualul, șomacha de bundat, armot, gens intelectualul, sakut, rebas, rom, moidzion, informația damis, biorit, paru, arsebobs, arsebobs, ceni organizație, romelic, consultația, suceps, nebismir, da, interese, bum, hares, arsebobs, tundat, aia, seti companie, virat, vaxene, romleptanat, dacă au șireba, arare, surtuli, moidzion, informația, rapi, robe, bit, șeiz, leba, cam, ca nebis, arehebam, hot cartul, cartul, nazarm, nazarm, se seheba, telim soplios, produs, muzică și mtchovașit, magalitat, kshiria și mtchovașit, a cartoloșit, i-a neven, uchaur, muzică, da, am și mtchovașit, sucăh, teba, holme, dacă au șireba, am companie, ptenda, e companie, bi, sac mod male, merogorțuiți, arar, e procedura dithniani, male, hteba, și te-am hamba, pirobe. Ai magaliti romovi, o nata se tiro, max concretul business, max cafe, patara, da, ratmonda, iponet, mindea, gavajgero, concretul muzică, rogorț cartul, bi, se vei uchaur. Business-istuis, randinat martevi, arsebobs erti saerto baza, sadats, mohizieti, romel organizatsiaši, aris romel musikasi gatavieli. Cafe, restorani, magazie, da, mzgavsi, da, se vor lăsa ponuri muzica, gamo i kene, bam, șem tvoși, gamo i kene, bam, suce, sunt holot, ce antipis organizația asta, nu urtertova. Ako sunt atât mokme de psis, erti panjara, sadat gamo i kene, bam, midi sam organizația și ihebs, concretul, ne bartuas, da, este ne bartuas, adzle, osman, șase, șase, le vlubas, rom, gamo i kene, os nebismieri, na car moe, bim, sopli, osman, ștabit, romelicki, șeknila, rac, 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 chatul, rom, misi, business, și sunt sari, șase, peris. Am șem tvoși, cacile, bitu pro adulia, uplebi, sunt poeba, mi tot nu mai ar fi concretul de autor, dar și așa cum va ies gamul. Nu organizație. Nebismeri, organizația s-a dat hleba ponuri muzicii gamul caneva. Es aris colectivuri martui, spero, dar am șem tvoși, i serti pantris principii, mă cum de psa sa-ți cuin țar mă gândi, dar le-am martui, o hleba, am de nimeni sad și am sud și hleba, am nebartui sa hleba. Magram, rodizat hleba individualului gamul caneva, este când reclama, filmi, sa televizio, gada se mă da să șem, dar nu chartvar odesat hleba muzicii, am șem tvoși, romeli mesua pro. Aia cu colecturi martu ara persuasia, acu individual vorbim de martos, sa cu tari upleba autor, ma da, cam un canebel, cam un canebel, de bule individual vorbim de autor, de autor, sa numiți aromat genes. Acu din gaum dinare, e supro, șeizile băiat cu droși gațelin, tumța, e hlaugos, e cartelul și sa cum od martevi procesia, da, hteba, vor sa cartul, a se uți coordonat aroma bebze, șetan hmebați, da, cam un canebel, cu canoni și sa bam. Rămâne tu și redge ca și redge business-i rom, ai acest samartle brevi, mi-mi tăvidea nu niciosari de. Xiria, xiria, to șuidiți li sucan tundați, răți ismo dacă e hoar, atom dacă da hadat muzică ga mă care nebiți spuliho, e schi hoat moxni li atristeți rechidan, dresu pe șirat. Snobereba amaglebule. Snobereba amaglebule, tumța oambob, snobereba esar iseti spero, iseti specific ia am spero și rom sulunda i o snobereba zemu șoba, arșeid leba, misica cereba, imitom rom. Mivit treba i. Ho, zalian, verer coeva, halhi, detalii, și amitom sulunda te bote. Am să interesez sau brisus picrop, am un sora pe bivica, uite, asta e tu, e aia, am să te rotroșiri, ați și guizile, am acolo, băs mi-ați dat, au ți-vă dat interes, te-ai bit, PMG, record spalti, se autorul clubului, bis, morigim, si ahle, bit, romanic, ho, au ți-l bat, i kneba, sam, am aluce, am acolo, băs tu, se interesează, am adubat, ideea, ho, stom robi, se atuis, giga cobalazi, se catol, se autorul clubului, bata asociații, hamzuanelist, om robda, sakmian, dilas.